ბიჭებო, კარგად ითვისებთ, რაც მაძლევს იმის საშუალებას, რომ კიდე და კიდე უფრო დაგიმატოთ რაღაც ვარჯიშები. ეხლა ნახე რას ვაკეთებთ. წინა ვარჯიშებზე დაახლოებით გვქონდა ეს გაკეთებული, კროსოვერს რო ვაკეთებთ, გვერდზე გადახტომა და თან ოდნავ ჰეზის ვაკეთებთ. მეორე კროსოვერი უნდა იყოს რაც შეიძლება კარგი, თამაში სპეციფიური, ისეთი რომ მოტყდეს მოთამაშე, მაქსიმალურად კარგი კროსოვერი რაც ვიცით რომ შეგვიძლია რომ მოვტეხოთ ამ მოძრაობით, ეგ კროსოვერი გავაკეთოთ, მერე რო გადმოვალთ, side step-ი და ვესროლოთ. ანუ თავიდან ხტებით ჰეზის ვაკეთებთ, აი კროსოვერი გადმოხტომა და ვესროლოთ. აქეთ გადმოხტომა. ნახე, მერე კარგი კროსოვერი, ეს ნაბიჯი აქ და side step-ი. აი ეგ. ჩარაკეთებ? ხოჯა, უფრო შორს გადახტე. უფრო შორს. ამ კროსოვერისთვის მოტყვე მითხარ. ვერავის. კარგი კროსოვერი გააკეთე მეორე. მიდი.